მოგესალმებით კოლხური კოშკიდან. Მე მსურს რომ მიმართო გავაკეთო ასეთი ხასიათის. Პირადად მინდა მიმართო ბიძინა ივანიშვილს. Კერძოდ. Აი ეს ტერიტორია არის კონსტანტინე და ზიად გამსახურდიების კოლხური კოშკი, რომელიც არის მემორიალური სახლი. Აქვს უძრავი ძეგლის სტატუსი, ასევე არის კულტურის ძეგლი, ასე რომ მას აბსოლუტური იმდენი ისაქს მას მინიჭებული, რომ ეს არის სრულიად უსაფუძვლო ბრძოლა კოლხური კოშკთან. Კოლხური კოშკი არასოდეს არ გახდება სახელმწიფო საკუთრება და კოლხურ კოშკს ვერასოდეს ვერ წაართვეთ მის მფლობელებს და ძირითადი მფლობელები მაინც იყვნენ არიან და იქნებიან კონსტანტინე და ზვიად გამსახურდიები, ვინაიდან მათ მიერ შექმნილი ცხოვრება საერთოდ თუ კი რამ გაიარეს ცხოვრებაში, ეს გახდათ აი ზუსტად ის ციტადელი, რომელშიც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. Მე არ გირჩევთ ამ ბრძოლაში ჩართვას და თუ ხართ ჩართული, ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ მე ბევრ რაღაცა შეგახსენებ თქვენ და ალბათ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანიც იქნება ეს ყოველივე, იმიტომ რომ მე არ მინდა ადამიანი ჩავაყენო უხერხულ მდგომარეობაში, მაგრამ უხერხულობას თავად ნუ შეგვიქმნით ჩვენ, თორემ მე უკვე ყოველივე ეს გადაიზრდება იმ დაპირისპირებაში, რომელშიც საქართველოს მოსახლეობა მიიღებს მონაწილეობას და ნამდვილად არ უნდა გაწყობდეთ ეს ყოველივე, იმიტომ რომ სტატუსები როგორც არ უნდა შეიცვალოთ, ადრე ხომ იყავით იმ პერიოდში 2012 წელსი რა სტატუსი რაც მოხვედით თქვენ, მე იმ სტატუსის მატარებელ ადამიანს მიმართავ, იმიტომ რომ პერიოდულად თქვენ ცვლით თქვენ სტატუსს, მაგრამ თავისთავად რჩებით იმათ, რომ თქვენ გარეშე იქ არაფერი არ წდება და არაფერი არ კეთდება, იმიტომ რომ ამათ თავად აღიარებენ ოცნების წარმომადგენლები. ეს არის ის პოლიტიკური საბჭო, თუ ვინც არ უნდა იყოს, პირადად თქვენზე არიან ისინი ორიენტირებულნი და თქვენ გიახსენებენ ყოველთვის პირველ რიგში და მადლობასაც გიხდიან და ასევე მადლობისთან ერთად ასევე ამბობენ, რომ ბატონი ბიძინას აზრია და ბატონი ბიძინა და ასე შემდეგ. Მე შეგახსენებთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტს. ბატონო ბიძინა, თუ გაიხსენებთ თქვენ 2012 წლის არჩევნებს, იქიდან გამომდინარე, რომელიც თქვენთვის მნიშვნელოვანი იყო, თითქოს თქვენ შექმნენით ისეთი კოალიციური ხელისუფლება, სადაც იყვნენ სულ ყველა თქვენი მომხრეები და თქვენ შექმნენით ის ერთსულოვანი, ასე ვთქვათ, ხალხი, ერთსულოვნებით გაერთიანებული ხალხი, რომელიც შეკრიბეთ უფრო სწორად, რომელიც მერე იქნებოდნენ თქვენი ერთგული თანამებრძოლები. საბოლოო ჯამში მოხდა რა? თქვენი ეგრეთ წოდებული თანამებრძოლები იყვნენ გარკვეული წლების განმავლობაში და თქვენი მხარდაჭერით ისარგებლეს და გამოიყენეს ყოველივე ეს, რომ თქვენთან ერთად იყვნენ დაფიქსირებული ყველა ინსტანციაში, მათ რასაკვირველია მიაღწიეს უზარმაზარ, ასე ვთქვათ, მოიპოვეს ძალიან დიდი დივიდენდები, კერძოდ ფინანსურ დივიდენდებს გულისხმობ, ყველამ ესე იგი ისარგებლა ხელშეუხებლობით, რადგან მათ ვერავინ ვერ ეხებოდა, იყვნენ ოცნების კოალიციის წარმომადგენლები და რა გააკეთეს? სასახლეები არა მხოლოდ თბილისში, არამედ ქალაქში შემოგარენში თუ ქალაქის გარეთაც, ასევე უცხოეთში დიდი ფინანსური კაპიტალი მოიპოვეს და შემდგომ უკვე, როცა დადგა დრო იმისა, რომ თქვენთვის ერთგულება გამოეჩინათ, აი ზუსტად მაშინ მიგატოვეს თქვენ და დაგტოვეს აი მარტო აი იმ რაღაც 20 კაცის გარემოცვაში, რომელშიც ახლა ბრძანდებით და მერწმუნეთ და დამიჯერეთ. მე გამოცდილება მალაპარაკებს ამას. მე ვიცი ახლა დაწყებული მსოფლიო ისტორიიდან და მსოფლიო პოლიტიკიდან გამოვდივარ მე. იცით რაშია საქმე? პოლიტიკაში ერთგულები არ არსებობენ. პოლიტიკაში არიან დაპირისპირებული ძალები, მათ ერთი მიზანი, პირადი მიზანი ამოძრავებთ,
და პირადი მიზნებისთვის ყველაფერზე მიდიან. Da, bolos, ისეთი შედეგები სრულდება ეს ყოველივე, რომელსაც შემდეგ ძალიან ძიმე, რომელიც ძალიან ძიმედ მთავრდება და სრულდება. Თუნდაც აი დღევანდელი დღე რო წარმოვიდგინოთ, ხომ ვერ წარმოიდგენდით თქვენ, რომ აი ესეთი საძებნელი გაგიხდებოდათ თქვენ აი ეს მინისტრთა კაბინეტში, აი მითხარით ახლა მე რამდენი წრეზე უნდა მოვიდეს ვიღაც ეკონომიკის მინისტრი, ვიღაც სოფლის მეურნეობის მინისტრი, ვიღაც ფინანსთა მინისტრი და ასე შემდეგ. Მე არ მინდა არც გვარები, არც სახელები, არაფერი. ასევე ყველას გულისხმობ. მე რამდენი უნდა მოვიდეს. განა ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ კადრები აღარ ყავთ. Აღარ ყავთ კადრები, იმიტომ აღარ ყავთ კადრები, რომ ну, расაკვირველია ეს ამის დასვენები, მეც მაქვს გაკეთებული და თქვენ ალბათ უკვე ჩემზე ადი გააკეთებდით, მაგრამ იცით რა შეა საქმე? როდესაც 1 წელი, 2, 3, 4, 5, ასე მეორდება რა, მაშინ აქ უკვე სულ სხვა პოლიტიკური კრიზისი იწყება და ეს პოლიტიკური კრიზისი გარდაუვალია. ეხა 5 პოლიცაბწოს 5 წევრისგან თუ თქვენ ელოდებით ამ ერთგულებას, ძალიან ცდებით. Ai mea piratat მოგიწოდებთ ამას, რომ ისინი ყველა საკუთარ პიროვნულ ინტერესებზე ფიქრობენ და ასე რომ არ იყოს მაშინ იცით რა, იცხოვრებდნენ იმ ცხოვრებით, რომელიც მათ არ მოუტან და აი ასეთ მძიმე შეფასებას საზოგადოების მხრიდან, რომ ყოველდღე ისინი არ იქნებოდნენ ეგრეთ წოდებული არ არის უკვე ну им телевизиების გმირები, რომელი ტელევიზიების ეწევიან მათ მხილებას. Მე ტელევიზიების ნაკლებად მჯერა, მართალია ეს რომ არ უნდა მჯეროდეს და არც მაგას. იცით რა, როდესაც შენ თავად დოკუმენტური მასალები ამას გაუწებენ და ამას გაცნობენ, ეს უკვე სულ სხვა ხარისხში აყვანილი. Ასე რომ აი თუ გადავხედავთ არა იმას რა ქვია და იმ დარბას, სადაც იმყოფებიან მოკავშირელები თითქმის, ხო? ყველა მოკავშირელები არიან. ზოგი ნაციონალი გახდა, მე ზოგი გახდა ოცნება, ზოგი ვინ გახდა, ზოგი რა და თქვენთან იცით რამდენი კაცია იქიდან, რა ქვია, პუჩისტებიდან. ეს ჩამონათვალი მე შემიძლია ეხლავე გავაკეთო, მაგრამ თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ და თქვენ თუ მათი იმედი გახდა, ის ვინ სახელმწიფოს ღალატობს, თქვენთვის ღალატი თქვენს მიმართ გამოხატული ღალატი არაფერი არ არის მათთვის. ღალატი თუ ერთხელ უღალატი არა, ეს უკვე არის იცით რა, ისეთი პროცესია, რომელსაც უკუ პროცესები აღარ ახლავს თან. ეს ვითარდება და წინ მიდის და მიდის და პირადი ინტერესებიდან გამომდინარე წვეთელ ყველაფერს და აკეთებენ. ასე რომ დაუფიქრდით ამას ყველაფერს და მე კიდევ ერთი რამ გვინდა გითხრათ და მაგალითი მოგიყვანოთ ერთი, მე რომ რუსოფილი არა ვარ და რუსოფობი არა ვარ, ეს ყველამ ძალიან კარგად იცით, იმიტომ რომ მათი ხელი მე ვიწვნიე ძალიან ძიმედ და ასე რომ ჩემმა სამშობლომაც ეს ყველაფერი ძალიან ცუდად იწვნია, ასე რომ მე არ ყოფილვარ და არ ვიქნები. ჩვენ იმედი ქონდა რომ იქ მართლა მოხდებოდა რაღაც ახალი გადაწყობა პოლიტიკაში, მაგრამ არა, არ დათმეს იმ ძალებმა, რომლებიც სად არ უნდათ ეს ერთობა კავკასიასა და რუსეთს შორის. ამის უშუალო მაგალითი გახლავთ ის, რომ 23 მარტი გახლდათ 91 წელს, როდესაც ბორის ელცინი პირადად ეახლა ზვიად გამსახურდიას ჩამოვიდა დაბა აზბეკში და მან აი ეს ეგრეთ წოდებული ვითომ საეჭო სამაჩაბლოს, ანუ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ტერიტორია ვითომ რო საეჭო იყო, მას ხომ იცით სტარა ვოიტოვა და სულ ყველა თანახმდა და მთელი გოსდუმის წარმომადგენლები იქ იყვნენ. Და მათ შეადგინეს ეს დოკუმენტი და ის დოკუმენტი არსებობს, ხელმოწერილია და შენახულია და დაცულია, რომ აღიარეს, რომ ეს არის ჩვენი ტერიტორია. მაშასადამე რა რისი თქმა მინდა, იცით, რომ აქ იქმნებოდა და უკვე იყო საწყისი ნაბიჯები გადადგმული იმისაკენ, რომ თქვენ
unda gagia zebina, te scoveli ve radgan, magalitis momcemi iqo tavat zviat gamsakhurdia, romamats daiqo ai aseti ketil mezobluri, megobruli damokidebuleba da age rusetis prezidenti chamovida, age daba qazbekshi ara, tbilisits ar chamosula, tbilisi mere chamovida, uke shevardnadze ro mukhlebshi chauarda. Amas moveshvat ekhla. Ეხა მე მინდა გადავიდე იმავე საკითხზე, რომელიც საკითხიდან დავიწყე, ბატონო ბიძინა. Მე თქვენ განა მაგალითისთვის მოგმართავთ და აი ასევე მოიქეცით, მე წquis დამრიგებლად არ გამოვდივარ. Არა, უბრალოდ მე მინდა რომ დაგიფიქსიროთ ის ფაქტები, რაც მოხდა რუსეთში. Კერძოდ, ეხა პუტინის მომხრე რომ არ ყოფილარ და არ ვიქნები, ამაში მე მგონი არც თქვენ არ გეპარებათ ეჭვი, მაგრამ თქვენ ხომ ფაქტობრივად პუტინს თანაგრძნობას უცხადებთ და ასევე მისადმი გაქვთ რაღაც გარკვეული სიმპათიები. Შეიძლება ბევრი რამ არ მოგცოთ, მაგრამ იძულებული ხართ რომ გაჩუმდეთ. Კი, მესმის, ეს თქვენი მესმის, მაგრამ მე ერთი რამ მინდა რომ გაგითხრათ, ერთ ამეზე მინდა რომ გაგესაუბროთ, რომელიც არის დოკუმენტური მასალა. პუტინი, რომელიც ძალიან მძიმე პიროვნებაა და მისგან კეთილი ნაბიჯები რომ გადადგმულიყო ეს არავის არ უნახავს, მაგრამ აი მან ასეთი ნაბიჯები გადადგა. Კერძოდ, მე და თქვენ ხომ ერთმანეთს არ ვიცნობთ და არ შევხედივართ ერთმანეთს, ხომ ბატონო ბიძინა? Და არც გამოგიხატავთ სურვილი რომ შემხედოთ. რატომ? Რა დაგიშავეთ? როდესაც მობძანდით ხელისუფლებაში, რა ცუდად მიცნობდით, ამე გაკადეთ, გითხარით რამე, გინახი ვარ ცხოვრებაში, არ გინახი ვარ ტელევიზიით კი, მაგრამ ისე როგორც მე თქვენ არ შეხედივართ არასოდეს, მეც ასე ტელევიზიით გიცნობთ, მაგრამ მე რა ერთ რამეზე მინდა გაგამახვილებინოთ ყურადება. აი პუტინი, რომელიც აი ასეთი ძალიან მძიმე და საშინელი პიროვნებაა, ბორის ელცინი, რომელიც გახლდათ რუსეთის პრეზიდენტი, მის ოჯახს ისე კი არ მოეპრა, თქვენ რო გეპყრობით ახლა ჩვენ. თქვენ ხომ არ უნდა გადმოგეტანათ აი შევარდნაძისეული ასეთი ბოროტება, ასევე დანა სააკიანის ბოროტება? არაფერი, თქვენ ცალკე ინდივიდი ხართ და ინდივიდმა უნდა განსაზღვროს თვითონ თავისი აზრი, იდეა და გადაწყვეტილება მიიღოს შესაბამისი, რომ მან საზოგადოებას დაუმტკიცოს, რომ იცით, მე მათგან გამიჯნული ვარ აი ამის და ამის გამო. Კერძოდ, რატო ვახცენე მე პუტინი? პუტინმა ელცინი, როდესაც ელცინი გარდაიცვალა, პუტინმა მის ოჯახს და კერძოდ მის ქალიშვილებს, ორი ქალიშვილი ყავს და ერთი არის ტატიანა, ესა ეხლა ვეგეტყვით იმის გვარს, იმიტომ რომ ეს იგი არის, იგი ბიზნესში არის ჩართული, ჯაჩენკო და მას ორივე ქალიშვილს ბარვიხაში აუშენა არაჩვეულებრივი სამეფო სასახლე. მე ხომ თქვენთვის არაფერი არ მითხოვია, არც სასახლის აშენება მითხოვია, არაფერი. პირიქით, მე ვარ აქე დაზარალებული, რომელშიც მონაწილეობა მიიღო ასევე ოცნებამ, კერძოდ ნარმანიამ. სააკაშვილმა დაიწყო და შემდეგ ნარმანიამ გააგრძელა. ეხა კოშკიზეთან დაკავშირებით, დაიწყო შევარდნაძემ და აგრძელებს ეხა კალაძე. Და მოდით ეხა შევთანხმდეთ ერთ რამეზე, რომ მე ჯერ არ დამისრულებია ელცინსა და ჯაჩენკოს და ელცინის ოჯახთან საუბარი. ნაინა იოსიფოვნას პუტინი არ შეხებია. ნაინა იოსიფოვნას მოსკოვში არამარტო ის სახლი დაუტოვა, სადაც თავად ელცინი ცხოვრობდა და ეს იყო დაუშვათ აი ან მემორიალური სახლი უნდა ყოფილიყო, პირიქით მან შემატა მათ ფართი და უფრო მეტი მის გადასა, რაც იმსახურებდა მის თვალში პუტინი, იმიტომ რომ პუტინი, ელცინი, იმიტომ რომ პუტინი წინ იხედებოდა,
რომ ჩემი გადადგომის და წასვლის შემდეგ, რომ ისევე მოეპარან ჩემს ოჯახს, აი როგორც მე მოვეპარი ელცინის ოჯახსო. Ai esari ძირითადი საფუძველთა საფუძველი. Ma ის არ არის ის პიროვნება, რომელიც სხვის სიკეთეზე ფიქრობდეს, მაგრამ საკუთარ თავზე რომ მიფიქრა, აი საკუთარი თავიდან გამომდინარე, მან გადადგა აი ასეთი ნაბიჯი და აი ეს ნაბიჯი არ დასრულებულა ამით ჯაჩენკოს, ტატიანა და ჯაჩენკოს, არა? ელცინის ესე იგი ქმრის გვარზე არის ყოფილი, მაგრამ ესე იგი ეს არის მას ყავს ვაჟიშვილი, რომელსაც რომლის მამაც ყოველთვის უცნობი იყო, ამიტომ ბაბუამ მისმა ელცინმა ბორის ნიკოლოზის ელცინმა იმ ბავშვს მისცა თავისი სახელი, თავისი მამის სახელი და თავისივე გვარი. ეს არის მეორე ბორის ნიკოლოზის ელცინი, რომელიც გაამგზავრა ინგლისში სასწავლებლად, მან ინგლისში დაამთავრა და შემდგომ სადაც უნდა ჯერ სწავლის გაგრძელება, იქ გააგრძელა დამთავრების შემდეგ, უმაღლესი სასწავლებლის დამთავრების შემდეგ და შემდეგ დაიწყო ბიზნესი. ბიზნესი, რომელშიც ძალიან დიდი ხელშეწყობა აქვს უშუალოდ პუტინის მხრიდან. Და არც ჯაჩენკო ჩამორჩება ამას, იმიტომ რომ ჯაჩენკო ფლობს უზარმაზარ იმას, რა ქვია, ბიზნესს და მას არავინ არ ებრძვის. Მე არც ბიზნესი მაქვს, არც მქონია, არც მექნება. არც ჩემ შვილებს არ ქონია არაფერი, მაგრამ იცით რა, ელემენტარულად იცით რაშია საქმე. თქვენ უნდა აიღოთ სწორება იმ ადამიანის ოჯახზე, რომელმა ადამიანმა თავისი ოჯახის წევრებით, მე გულისხმობ ჩემს ორ შვილს, რომელთაც ყველაფერი გადავიტანეთ, ცუდი საშინელება, პუჩი, უბედურება, გაძევება, გასახლება, არამსულ შვეიცარიის ალპებში და ასე ათეული წლებით დროსტარება და ასევე დამფინანსებლები არამხოლოდ შევარდნაძის მხრიდან, არამედ ეგრეთ წოდებული ჟვანიას მხრიდან, ასევე ჩაჩანიძე იყო ასეთი კანონიერი ქურდი, რომელიც აკონტროლებდა იმას საბერძნეთს და აი ასე. Თქვენ იმაზე კი არ უნდა აიღოთ სწორება, ვინც ზვიად გამსახურდიას და კონსტანტინე გამსახურდიას ვერ იტანდა და მათ მიმართ საშინელი ჩვენებები აქვს მას მიცემული და ეს არის საქმე 500-ადი, რომ დარწმუნებული რომ ვიყო, რომ თქვენ ის შეგიძლიათ როგორ რაღმე გზით მოგაწოდოთ, არა? მე იმას გადმოგცემდი თქვენ, იმიტომ რომ გაიცნოთ პიროვნებები, მოქალაქეები, აი ჩემი ცოდნე, რა დაგიშავეთ ან მე, ან ჩემმა ცოდნემ, რა დაგიშავათ ასეთი, რომ აი ასეთ მდგომარეობაში მყოფი, დაფინანსება არაფერი არ არის, თუ შენ იქ არ მოათავსებ, სადაც მისი მაპროფილებელი კლინიკა, გინდა მილიარდები ჩაყარე. მას ის არ მოუთავსებია თავის მაპროფილებელ კლინიკაში. და ჩემგან გაგზავნილი მთელი რიგი განცხადებები, აი გახარიას მიმართ, ღარიბაშვილის მიმართ, დარჩა ისე ფარატინა ქაღალდად. აი მესამე სამ თვეზე მეტი გადის უკვე, რაც მე გახარი იმას, ნუ წლები გავიდა, რაც მე გახარიას მიმართე და მასაც, ნუ ეს გახარიას და თქვენი ურთიერთობა სხვა არის, მაგრამ მე ბოლომდე მაინც არ მჯერა, რომ გახარია თქვენი გუნდიდან არის წასული. ამასაც ვიტყვი მე, იმიტომ რომ ეგ არის სულ სხვა მიმართულებით იქ ნაციონალებში შესული. ამას მე ვერავინ ვერ დამიმტკიცებს და ვერ გადამარწმუნებს და თუ ვინმე მე გადამარწმუნებს, აქ საქმით უნდა დაამტკიცოს, სწორედ არა იმით, რომ დაუშვათ ახლა საკრებულოში უმრავლესობაში შევიდა გახარია. გახარიამ გადადგა ის ნაბიჯი, რომელი ნაბიჯს უნდა გადაედგა და ეს უკვე გათვლილი იყო წინასწარ, რომ ეს უნდა ყოფილიყო, ესე იგი, ოცნებაში ერთ-ერთი გმირთაგანი, რომელიც აი ასე ობიექტურად მოეპყრა და უშად მოიქცა და ვერ აიტანა. ნიკანორ მელიაზე უარესები არ გააკეთა, მან თვალები დათხარა იმდენ ხალხს და თვალთხარია დაარქვეს და ბოლოს და ბოლოს ყველაფერს თავი დავანებოთ, არა? ყველაფერს თავი დავანებოთ, მაგრამ არა, ეს არ არის, ეს ყველაფერი არაა და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ესე იგი ნაციონალებმა მიიღეს ისე, რომ მანამდე თუ თვალთხარიას ეძახდნენ, დღეს არაფერს არ აწყვეტდნენ და არაფრის წამოძახება არ ხდება. თქვენ ეს ლოგიკურად არაფერს არ დასკვნამდე არ მიყავთ არაფერს. არა მგონია, რომ თქვენ ასეთი ალოგიკური და რაღაც ისენი აზრები ქონდეთ. პირდაპირ თქვენი ესე იგი საქმიანი ქმედება, რომელიც დღეს ხორციელდება, საქმიანი თუ ქვია ამას,
მე ვიცი რა მიზნითა და როგორ. Მაგრამ მოდით ახლა ისევ დავაბრუნდეთ იმას, რაზეც დავიწყე. Მე არ მოგმითხოვია თქვენთვის, არც ეს ბარვიხაშის სასახლე, არც ჩემი შვილების იმაში ინგლისში გაგზავნა, არც იმაში გიორგი გამსახურდია თუ არის იქ და დაუსრულებლად ახლა დაუსრულებელი პოლიციელი სტატუსი თუ აქვს ახლა იქ თუ ატაშე არის იმისი, ახლა პოლიციის ატაშეა, ეს დიდ არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ მთავარი რა არის, იცით რომ მთავარი არის ის, რომ თქვენ შვილებზე და მომავალზე ხომ უნდა იფიქროთ. თქვენ შვილებს რომ აი რაღაც საშინელი პირობები შეუქმნან. ამაში ხო ბოლომდე არავინ არ ვარ დარწმუნებული და მით უმეტეს ესე იგი ჩემი ცხოვრება ყოველთვის მაგალითი უნდა იყოს, რომ თუ ასეთი საშინელი მძიმე პირობების გამოვლის შემდეგ თუ დღეს კიდევ 30 წლიანი ბრძოლა კიდევ გრძელდება, თქვენ ხომ არ ახართ შევარდნაძე არა? თქვენ ხომ არ ახართ სააკაშვილი? მაგრამ აბა მითხარით ახლა, რას გვერდით? რა გნებავთ? რა გსურთ? რა დაგიშავეთ? რა დაგიშავეთ? რა ჩვენს ოჯახში მარტო ერთი ადამიანი აღმოჩნდა? არა, არ დაიჯეროთ, რომ ის ადამიანი ყველაზე ასე ვთქვათ, მე არ ვიცი, დამცირებულია, გათელილია და ღირსება აყრილია, მე ასე მიმაჩნია. იცით რა, ადამიანი არ უნდა აი იძულებით არ უნდა აკავდეს შენ რაღაცის იძულების გამო, მაგრამ იძულებაც რომ არ იყოს, იცით რა, მისი დამოკიდებულება, კერძოდ მის მიმართ, რაც აქვს და პიროვნებების მიმართ, იმას მე არ ჩაუდებ და არც მიზრუნია იმაზე, რომ დავუშვათ აქ რაღაც ჩემი უარყოფითი რაღაც შემეტანა. მით უმეტეს, მე მისთვის არასოდეს არ მითხავს არც ისე, არც ასე, არც დადებითად, არც უარყოფითად, არა. ჩემ და მე თქვენი დამოკიდებულება საბოლოოდ გამოვლინდა ცოტე გამსახურდიას მდგომარეობასთან დაკავშირებით და მე ნამდვილად არ გირჩევთ ამას, იცით რა. Tu ცოტნეს რამ დაემართება. Ჯერ ეს ერთი რა არის ეს ვიღაც მხარდამჭერი სტატუსის შემოღება, რომელსაც თურქეთმაც აღიარა რომ მათთვის ესეთი სტატუსი მიუღებელი კი არა, საერთოდ არ არსებობდა, მაგრამ როცა ჩაერია ის ორგანიზაცია, რომელმაც აქ მოლაპარაკება წარმოა იმავე ორგანიზაციის თანამშრომლებთან, რომელიც თურქეთში იყვნენ, მათ მას სასწრაფოდ შეცვალეს თავიანთი ასე თქვა ჩვენება. მე კი მოგიწოდებთ, იცით რისკენ, რომ მოიხედეთ აქეთკენ, გამოიხედეთ, მოგშემოხედეთ ჩვენ, ვიმსახურებთ თუ არა აი ასეთ საშილს, იმიტომ რომ საშილი თუ არსებობს, დამსახურებული უნდა იყოს, მაგრამ მე ვერ გავიგე, ესე იგი, სააკაშვილმა ამდენი რამ საშინელება ჩაიდინა და თქვენ ეს იმის მაგივრად რომ მიუზღათ დამსახურებულად ყველაფერი. რატომ ის დედას არ ჩამოართვით ერთი პოლიტექნიკურ ინსტიტუტის იმხელა ტერიტორია? რაღა ჩვენ მოგადეგით აგე რა ერთ ბეწო იმას რა კოლხურ კოშს. ამიხსენით ახლა. მე გავიდეთ ახლა რუსთავისკენ, რამდენი შენობები აქვს მან აღებული და თურქებთან ერთად აქვს ყველაფერი ეს. რატომ მას არ ჩამოართვით? მას ხომ ერთლარათაც არ შეუძენია ეს ყველაფერი. აქ კითხვის ნიშნებს, ნუ დამასმევინებთ, ძალიან გთხოვთ. მე გეუბნებით იმას, რაც აი ძალიან თვალნათლივ ჩანს. და ბიბლიოთეკა კიდე სააკაშვილის ბიბლიოთეკა. რა გახდა ასეთი სააკაშვილის დედის შემოსავალი? კარგად მოგეხსენებათ მეცნიერ თანამშრომლებს, რამდენი აქვს შემოსავალი? ეს კი არა აკადემიკოსები აღარ უნდა დღეს და აკადემია აღარ ყავს ის აკადემიკოსი. თუ ყავს რა დამცირებულები და ესე. ასე რომ მე არ გირჩევთ. არ გიცევ დაპირისპირებას ჩვენთან, პირადად ჩემთან, ჩემს შვილებთან, ჩემს ცოტნესთან, პირადად ჩემს ცოტნესთან და ჩემთან. გახსენით კარი, გადმომეცით ჩემი შვილი. ჩემი შვილი რა პატიმარია? ჩემი შვილი განწირულია სასიკვდილოდ? არა, ნუ დაუშვებთ ამას. ნუ დაუშვებთ ამას. მე არ გირჩევთ. მე ნამდვილად არ გირჩევთ. თქვენ პირიქით, თქვენ ყველაფერი აი ესპანეთის მაგალითით შეგიძლიათ გაიხსენოთ. ესპანეთის ისტორია შეგიძლიათ გაიხსენოთ, რომ მეფემ, ესპანეთის მეფამ, რა აღარ მოყვები ახლა მთელ ისტორიას, მაგრამ გადახედეთ ესპანეთის ისტორიას, რომ მისი
ვისაც თვლიდა თავის მოწინააღმდეგედ, სამაგიეროდ მან იფიქრა, რომ ეს მისთვის არ იქნებოდა კეთილის სიკეთის მომტანი და მის შვილს გაუწია ყოლნაირი თანადგომა, ისწავლა კიდეც, განათლებაც მიიღო და ბოლოს გახდა მონარქი. ასე რომ ჩვენ არც მონარქობას ვაპირებთ, არაფერს არ ვაპირებთ, ჩვენ ვაპირებთ საქართველოს მოქალაქეებად დავრჩეთ ისეთად, როგორებიც ვიყავით და როგორც გვაქვს ჩვენ როგორი იდეების მატარებლებიც ვართ და ეს იდეა არის მხოლოდ ერთადერთი. ეს არის ჩვენი იდეა, არის სამშობლო, მისი სიყვარული, სამშობლოს სიყვარული და სამშობლოს გადარჩენა. მეტი არაფერი. ჩვენ სხვა დანარჩენი არაფერი არ გამოძრავებს, მაგრამ აი ჩემი თხოვნა თქვენს მიმართ, რომ გადახედეთ ყველაფერს და ყველას თქვენს გარემოცვაში. აი ხომ ერთი ეტაპი გაიარეთ თითქოს და შემოგეცალენ ხელიდან, ხო, ისინი რომლებიც თქვენ გიჩოქებდნენ ამის, ხო? აი ახლა მეორე ეტაპი დაიწყება, იცოდეთ თქვენ ეს ყველაფერი და საბოლოო ჯამში როგორ მოხდება ყველაფერი, თქვენ კარგად განსჯით ამას და მე იფიქრებთ, რომ ნეტა მე ამ ქალის თუ მანანა თუ ვინც ვარ, ნუ რა, რომ გამეზიარებინა მისი აი ასეთი მე რჩევა, თუ გნებავთ რჩევად მიიღეთ, თუ გინდათ ჩემი ცხოვრების განვლილი პერიოდის, აი ამ განვლილი პერიოდში რაც კი გადავიტანე და გამოცადე და გავიცანი საზოგადოება და ხალხი, რომ აი ამის შედეგად თქვენ ნუ რასოდეს ნუ მოელით იმას, რომ ოჯახის წევრებსაც შეიძლება ვერ შეინარჩუნებთ ისე, როგორც დღეს ყავთ. ამიტომ მე გირჩევთო თქვენ იყოთ იმ სიმაღლეზე, რა სიმაღლესეც იყავით პირველ იმ პერიოდში, როდესაც თქვენ ხალხმა აგირჩია და სამართლიანობის აღდგენისკენ მოუწოდეთ ყველას და მათ პირობა მიეცითო აღადგენდით სამართალს, მაგრამ დღემდე ჩვენ უსამართლოდ ვიზიებით. ასე რომ კარგად ზანდებოდეთ, გემშვიდობებით, ეხლა გადავინაცვლეთ კიდე სხვა ტერიტორიაზე, რომელზეც ასევე რომელიც თქვენ არ შეგეხებათ, მაგრამ ნაწილობრივ მაინც ყურადღება მისაქცევი ექნება თქვენის მხრიდან. მადლობთ ყურადღებისათვის.